მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, აროსარხის სტუმრებო და აროსარხის გამომწერებო. თქვენი მყოფებით აროსარხზე, რომელზედაც მიმდინარეობს აროს გაშლა ასეთ თემაზე. დღის საკითხები: რას თქვენ გაწუხებთ? მოდით აბა ვნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ დღეს აი ამ სიტუაციებთან დაკავშირებით, რა სიტუაციაც, რა პრობლემაც გაწუხებთ თქვენ? მოდით შევეკითხოთ, თქვენ სინაშია ორი დასტა. Ერთი ტარო რაიდერი, მეორე ოშო ძენ ტარო. Როგორ ხედავთ თქვენ ტარო რაიდერი, ვნახოთ აბა. Როგორ ხედავთ? აი ნახეთ. ეს არის რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები ეს ნიშნავს სწრაფი წარმატება, რომელსაც უნდა ელოდეთ. მალე, ძალიან მალე. აბა ვნახოთ ოშო ძენ ტარო როგორ ხედავთ? Ai am gzaze, ra energeticul velși im copepit, abam nahot, ra energeticul velși, abam nahot. Ai ac chans, iti traris, arari auțile peli, rom, la damiani, ertnairi, osho, zox, meti, șeuzlia, zox, naglebi. Magram, ai tkven magalitat, ho, arasodis ari picrotrum, ai modi, imas, es șeuzlia, de meci seti gauhtebi. Შეიძლება თქვენ რაც შეგიძლიათ, ის იმან ვერ შეძლოს, ან იმას რაც შეუძლიათ, თქვენ ვერ შეძლოთ. Ამიტომ არასოდეს არ მიედაროთ სხვას. Თქვენ უბრალოდ თუ თქვათ ვინმეს რამე შეგშურდათ, ან რამე მოგეწონათ, ეცადეთ რომ თქვენც ისე გააკეთოთ, რომ თქვენც ისეთი წარმატებული იყოთ. Არასოდეს არ შეგშურდეთ სხვისი. Თქვენ წარმატება გელოდებათ. Ეხლა ნახოთ აბა, რა მოიჩქარეს თქვენკენ. Ai am ჩანაფიქთან დაკავშირებით. Nahet, ai რა მოიჩქარეს თქვენკენ. თქვენკენ მოიჩქარეს წარმატება, მიზნის მიღწევა, თქვენი სიხარული, თქვენთან ერთად ზეიმობენ სხვა ადამიანებიც, რომლებიც გულშემატკივრობენ. Თქვენი გულშემატკივრები არიან აი ამ რაღაცა სიტუაციაში. Კეთილის მსურველები, ასე ვთქვათ. Აბა ვნახოთ ოშო ძენ ტარო როგორ ხედავს. Ai რა მოიჩქარეს თქვენკენ. Აბა ვნახოთ როგორ ხედავს ამ სიტუაციას. Ai nahet, ramoichkaris, shehedet marto, siuhve, bednireba, samkaros tanadgoma, tsarmateba, iseti rogoric jer arasodes arkoniat. Hedavt, kho? Tkvens chanapiktan mimartebashi, nahet rogor informatsia amovida, erti dastidan da meore dastidan, taro raideridan da oshodzen tarodan. Aba vnakhot ekhla, rasats tkven gegmavt. Gătăt pirat urtiertobași. Hoșel, bat când ragațați gegmal de tragat cu niciana pe crie, hebodes, pirat urtiertobi speros, ho, abav nahot. Nahot aba, urtiertoba, accians, ori adamenis urtiertoba, romlebi certmaneț uțulian, azreps, grznobeps, esari stabiluri, hangzlivi urtiertoba, tanac, ganvitare, bat urtiertoba, șel, bat când șorisihos, kamati, nu ისეთი მსუბუქი კონფლიქტები, მაგრამ როგორი რაღაცა, იცით, თქვენვე რაღაცა დიალოგის გზით ამას აგვარებთ თქვენშივე სამყაროს თანადგომა თქვენი ურთიერთობისთვის. Აბა ვნახოთ თქვენს პირად ურთიერთობას როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო, ვნახოთ აბა როგორ ხედავს თქვენს პირად ურთიერთობას, როგორ ხედავს ოშო ძენ ტარო. Ცოტა არ იყოს გაღიზიანებთ თქვენი პარტნიორი თავისი, რითი იცით, სიზანტია თუ სიზარმაცია, რაღაც უმოქმედობით, უმოქმედობით ღიზიანდებით. Თქვენ გინდათ რომ მან გადადგას ნაბიჯები, ქმედით უნარიანი, ისეთი ნაბიჯები, როგორიც თქვენ გსურთ, ისეთი როგორიც თქვენს ინტერესში შედის. Aba შემდეგი წინა შემდეგი შეკითხვა ვნახოთ აბა. Კარიერული წარმატება. Ინფორმაცია თქვენთვის. Როგორი ინფორმაცია აქვს ტაროს თქვენთვის? Აღარა მოვიღე. Აბა ვნახოთ. Აი. კარიერული წარმატება. Ამოვიდა 10-იანის მონეტები. Ეს არის წარმატების არკანი. Შეიძლება უძრავი ქონების შეძენა იყოს, შეიძლება ახალი სამსახური. Შეიძლება დაოჯახებაც კი წარმატებულ რაღაც ოჯახში შესვლა. დაქორწინება ისეთ ადამიანზე, რომელიც არის წარმატებული ოჯახიდან.
აი ეს არის ეს ამისი არგანია ეს ინფორმაცია. Ან შეიძლება რაღაც უძრავი ქონების ყიდვა, შეიძლება ახალი სამსახური. Ორ შემთხვევაში 10-იანის მონეტები ეს არის წარმატების მომტანი არგანი. Am țarmate basan da cap și rebit oșo zentaros ra informația cu na hotaba. Oșo zentaros ra informația cu na het. Harda gera sam parodan, tkoen chan hart aerogots taroshi aris eseti argani magi. Acat oșoțen taroși este cari magi, o gândit cu ea ostati. Adamians romelsat, cheltuie opriara, schvada schvada, sadavebi, ezare finanțuri, gonebrivi, azrobrivi, metroeleba, logica, esmit, ai bevrnair, bevrnair, ragat, iset nici splops, esmit, bevrnair nici, romelic, ai ukualavs, am adamians, gzas, schovrebași. Ezaris, oșoțen taros informația. Tkven hart ai es adamiani. Ჩქუა გონებით ახსავსი ადამიანი, აგრეთვე დიპლომატიასაც რომ მიმართავთ ხოლმე, ძალიან ისე ჩქიანურად, მე მაგალითად მოვუწოდებ ყველას, რომ დიპლომატიას მიმართონ ადამიანებმა ერთმანეთთან. დიპლომატია სულაც არ არის ცუდი, ეს სულაც არ არის ეშმაკობა. პირიქით, დიპლომატია უნდა შეეძლოს ყველას, მაშინ ხომ აღარ იქნებოდა ამდენი კონფლიქტი, ხო ასეა? თქვენ ჩანხართ აი ასე, ბუნებრივად. Bunebrivat brzeni adamiani. Anda sheileba imdenat didi gamotsdileba gakht, rom am gamotsdilebam tken gasavlat chkua. Kho, ragats ai eseti informatsia tkventvis. Modit vnakhot ekhla kidev shegitqobs ra dalevs. Da vnakhot dris informatsia. Dris informatsia vnakhot aba. Dris informatsias rogor khedavs aba vnakhot. Amovida sheqvarebulebi. Nahet, შეყვარებულებით, თქვენი ურთიერთობა, თქვენ შეყვარებულთან, აი ასეთი. Ასეთი ძალიან კარგი, ერთმანეთი ძალიან ძალიან რომ მოგწონთ. Ერთმანეთს უცვლით გრძნობებს. Გესმით? Აი რაღაცა ესეთი. Მე ხლა აქ ვერ ვიტყვი რომ თქვა თუ ესეთი პერსპექტივა არის დაოჯახების და ურთიერთობის გაგრძელების და რაღაც. Უბრალოდ აი რასაც ნიშნავს ეს არკანი იმას ვამბობ. Სამყაროს თანადგომა. Ai didi tolva თქვენს მიმართ, didi მოწონება თქვენს მიმართ, ai მონუსხულები ხართ ერთმანეთით, ყველანაირად რომ მოგწონთ ერთმანეთი. Შესახედავად სულიერად, რა ვიცი, მანერულად და ყველაფერი, ყველაფერი. Აბა ვნახოთ, დღის არგანი, აბა ვნახოთ. Როგორ ხედავს ოშო ზენტარო დღის არგანს? Აქაც ამოვიდა იგივე. Igive, inda Ianis energiebi șerțma, nahet. Ese, igit, kven gelodeba tagat didi romantiuli șehvedra, an ahali gatsnoba, an tu itsnob tukve, mașin șehvedra. A eseti ulamazesi ori argan erti taro raideris, meore oșodzen tarozgan, orive ari erti mnișnolobis. Kven tvis aris es. Romantiul ურთიერთობასთან დაკავშირებით. Da zogadat nahot aba tkveni igblianoba. Rogori igbali gakht? Saintereso-a, kho? Rogori igbali gakht aba vnakhot? Taro raiderisgan informatsia. Taro raiderisgan, chemo kargo, zalyan bevri mtrebi gakht. Da ptkhilat iqavit, zalyan bevri moshurni adamiani gakht. An bevri tu ara erti da ძალიან ძლიერი მტერი გესმით და ძალიან ფრთხილად იყავით ხო აი ამ ადამიანთან უფრთხილდით. Იცით ყველას ყავს ვიღაც თითო როლა ასეთი ადამიანი, მაგრამ თქვენი ცოტა რაღაც ესეთი დისტანცია დაიჭირეთ ასეთ ადამიანთან ხო? Იმიტომ რომ ესე იგი როგორც აქ ჩანს შეიძლება ფიზიკურად არ გაგიწორდით, მაგრამ ენერგეტიკულ დონეზე ისეთ აზრებს ასხივებს და ისეთ ენერგეტიკას ასხივებს თქვენს მიმართ, რომ აი რამენაირად უნდა დაიცვათ თქვენი თავი. ლოცვები, სანთლის დანთება, ხო? მედიტაციები. აბა ვნახოთ ოშო ზენტაროს მიხედვით, როგორი იღბალი გაქვთ თქვენ. იღბალი. ეს რას ნიშნავს?
ეს ნუ ჩანს გამოცდილების მიღება, გამოცდილები, როგორც ვთქვით, თქვენ საკმაოდ საინტერესო გამოცდილება გვაქვს მიღებული და იცით, ეს არის ერთგვარი სიბრძნე თქვენთვის. Sibrzne, da tkven upro, nu rac gamoiaret, gamoiaret, ehla razizat, da ai skvela peri tkven gamogadgebat amis mere. Da tkven ai am gamoctilebis saputvelze, ikecit brzeni adamiani, romelic amovida ai es. Ai es, nahet, ostati. Ეს არის ადამიანი, რომელსაც აი მრავალმხრივი სადავეები უჭირავს უკვე ხელში, გესმით, რომ მართოს თავისი ცხოვრება და არა მარტო თავისი ცხოვრება, არამედ სიტუაციებიც, გესმით, თავისი დიპლომატიით, თავისი ჭკუით, თავისი გონებით, ხომ გესმით? თქვენ ხართ აი ასეთი ადამიანი, ძალიან უკვე კარგად გამოცდილი, გამობრძმედილი ადამიანი. ნახოთ ახლა როგორ გაგიმართლებთ თქვენ აი რაღაცა დღის ჩანაფიქრში. მოდით შევეკითხოთ. დღის ჩანაფიქრი, რომელსაც თქვენ გეგმავთ. დღის ჩანაფიქრი. თქვენ გეგმავთ ამას, რომ აი იცით რა არის, ამაზე ფიქრობთ, თუ როგორ იქნება, რანაირად იქნება, თქვენი ფიქრები ჩანს, თქვენი დარდი ჩანს ამასთან დაკავშირებით. აბა ვნახოთ თუ არის ადარდებელი. აბა ვნახოთ თუ არის ადარდებელი, როგორ ხედავს. Ai rast cu engaut, ceapi crebuli, ho? Ac cei liba chandes, ai im moșorne adamianis, energiebis zegavlena. Helskishlit, es adamiani, gesmit, helskishlit. Bavnahot, idev amovihot, da zogadat, ai amchana picris asruleba. Siti carti amodis, zogert ce-mi trovași, es carti ari gamarčueba. Zogert შემთხვევაში დღის როგორც დღის არკანი. Modit ჩავთვალოთ როგორც გამარჯვება, რატომაც არა, ზოგიერთ ახსნაში ეს არკანი არის გამარჯვება, ტრიუმფალური გამარჯვება. Კი ბატონო, იყოს ტრიუმფალური გამარჯვება. Აბა ვნახოთ ოშო ძენტარო როგორ ხედავს დღის სიტუაციაში გამარჯვებას, როგორ ხედავს. Რა არის ეს? Ეს არის ცნობიერება. Თქვენ აცნობიერებთ ყველაფერს. Situațias, gorițaris. Ravața situația itchovs, țarsul și gașebas, când schovrebași, esaris rviani, șehvedracean, sfigat concretul adamianeptan, da ai am adamianeptan, ravața izgadat metahteba, ravața ambis, ravața movleni, ravața situația, zis gasa ubrebahteba. Aba, esis saubari, ras mugitant tkven. Რას მოგიტანთ? Თქვენ გინდათ რომ თქვენებურად წაიყვანოთ ეს სიტუაცია? Თქვენებურად. Იცით რატომ აუსმეთ თქვენს ფარველ ანგელოზს? Თქვენს ფარველი ანგელოზის ხმას აუცილებლად დაუდეთ ყური. Აგრეთვე მინიშნებებს მიაქციეთ ყურადღება. Აი მაგალითად ქუჩაში მიდიხართ ხო და გაიგონეთ საუბარი და დაიჭირეთ რაღაცა წინადადება. Შეიძლება ეს წინადადება, ეს სიტყვათა წყობა მიესადაგოს თქვენს არსებულ სიტუაციას და აი სწორედ აი ეს არის მინიშნება თქვენთვის და არა მარტო ასეთი სახით, სხვადასხვა მინიშნებებიც. Შეიძლება ტელევიზორიდან გაიგოთ რაღაცა ფრაზა. ხომ გესმით? Მოდით ვნახოთ აბა ახლა, იცით რა, როგორი სიტუაცია ვნახოთ. Ზოგადად როგორი დღეები გელოდებათ? Ძალიან მრავალმხრივი შეკითხვები დავსვით ხო? Როგორი დღეები გელოდებათ? Თქვენ ჩანხართ? Опа, რა კარგია. Თქვენ ჩანხართ როგორც ძლიერი ადამიანი, როგორც ეთყობა ქალბატონები მისმენენ უფრო მეტად, ძლიერი მაგიური ქალბატონი ჩანხართ, ენერგიით სავსე და აი ნახეთ პატარა კატუნია ქვემოთ, ფისო საერთოდ როგორც მაგიური კოსმიური ცხოველია, ხო? რაღაცა აი ესია. Და თქვენი უნარები ჩანს აი აქ რაღაცა, სამყაროს თანადგომა ჩანს, რაღაც ენერგეტიკა ჩანს თქვენი, თქვენი ენერგეტიკა, აი როგორი იცით, მაგიური. მაგიური ენერგია, აგრეთვე წარმატება, ნახეთ, მზეს უმზირა, რომელიც წარმატების სიმბოლოა. წარმატება კარიერაში. Და ვნახოთ კიდევ ოშო ძენტაროსაც შევეკითხოთ და მორჩა. Ესე იგი, დღის როგორ ხედავს მომავალ დღეებს, რა მოიჩქარეს თქვენგან ახლო დღეებიდან?
ისევ ამოვიდა რაღაც ახალი ხედვა, ახალი ბედნიერება, თქვენ რაღაცას დაინახავთ, ახლებურად, ახალი თვალით შეხედავთ რაღაცას. Da, ეს ახალი იქნება თქვენთვის ბედნიერების მომტანი, ჩემო კარგო. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი საუბარი. Თქვენთვის გაიშალა ორი დასტა, ერთი ოშოძენ ტარო და მეორე ტარო რაიდერი. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება. Დააცკაპეთ ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, ეს არის აუცილებელი. Taros mimart, ჩემ თვისაც როგორც სამოტივაციო და taros არხის წარმატებისთვის. Გამოიწერეთ taros არხი, რომ იყოს სრულუფლებიანი წევრი. Გამომწერი, ასე ვთქვათ. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. Შეგახსენებთ, ვისაც პერსონალურად taros კარტის გაშლა მოესურვება, ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. Ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ და ვიმესიჯეთ. თქვენთვის გავშალოთ ტარო და თქვენსავე შეკითხვებზე და ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერი დღეები ქონოდეთ და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.